Уважаемый Михаил, в первую Батону очередь, Михаил, огромное первую спасибо. Батону Михаилу, первую очередь, могу салмабит дам Мадлоба интервью устрис. Добрый день. Могу салмабит. Господин Михаил, страны... Батону Михаилу, ты дешвиде улиц Куэхнебма, да, мисма Мокавширебма, официалура дамткицес, русули на автобус пасис зедазгвари, недл на автобусе пасис шезгодва, хути декембридана мокмедда, холо на автопродуктебзе, ориата созда самитлис хути теберулидан шева дзалаши, параллелурат мцалаши шева русули на автобуса да, на автопродуктебис сазгвауг зит шезхидвис европули эмбарго. Ктховт шеапасот эзгадацгадилеба. Рогори мокмедепс из Русетзе, Русетис бюджетзе да из Ром, Чинети, Индоети, Туркети, Бугарети да Пакистани, аршеуэртнен санкциебс, шеутлия туара амкуэхнепс Русетис дахмареба, Ром амгадацгадилебит гамоцоеули дартхмеби шеарбилос Русетиствис. Ну вот видите, было... Первое, тиди сюда улиц Хуагнебма, Матчорис Дидма Британетма, Америки Шерта Булма Штатебма, Тлияна Теврокав Ширма, Австралиям да Канадам, Русул Нафтобзе Укве Уариткуис, Ану Дид Коалиция Сагар Чирдеба Русули Нафтоби. Меоре, Мохта Шетанхмеба Пасис Зеда Зварзе, Ромелиц Барелзе Самоц Доллар Шеадминс, Русули Нафтоби Самоц Долларзе Магал Пасат, Кахедуи Шемтховаши, Схви Транспортиреба Игрзалеба, Самоц Долларзе Магал Паши Хуала Шеудзлия Ихидос, Туамис Сурви Винмес гаучтеба. Аранери агзалва арари самхрив. Маграм ам нафтобис згви транспортиреба агзалули. Кемтутобелебистуис, згвевелебистуис, прогеребистуис, ромлебиц ахорцелевен мсгавс гаригебепс. Аи рашия сакме. Маграм ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ეგრე წოდებული ფასის ზედა ზღვარმა უკვე მოახდინა გავლენა მაძეც კი, რომლებსაც უარი არ უთქვამთ რუსულ ნავთობზე. Аравис სურს რუსული ნავთობის ყიდვა ზედა ზღვარზე მაღალ ფასში. Თუმცა ფორმალურად санкციებს ისინი არ შეერთებიან. Чой нахлав хедавт, ром русули нафтобис хвела пьючерси. Момавлиствис финансур базарзе укве пастеба оци доларит наглебат брендис пастан мимартеваши. Ту гадав хедавт нафтобис реалур гарегебепс, ромлебиц ахла идеба. Мати паси барелзе ормоцдат доларзе наглебия. Эсэ иги нафтоби укве ормоцдаори, ормоцдахут доларат ихидеба. Сул рамдениме дгиссин нахед ормоцдацхра доларат ихидебода. Амитом паси зедаз груис убралот гамоцхадебит, ромлсат схва куэхнеб шеудзлиад аршеу Русетис цинавдек ам санкциевс, санкциис инициаторебма мизанс психологиури твалсазрисит укве миахциес. Русул нафтовс 40 долларзе звират аравин, аравин игидис. Покупать у России нефть дороже, чем вот, ну, возможно, 50 долларов. Украинский президент Ма Володимир Зеленским га критика изгадать ватилеба да ганат схадаром. Русул нафтобзе. Асети лимит издаце себас. Арше идзлеба вуцодот. Серьезули. Рад сакмаут компортулия террористули сахалм типос бюджетиствис. Зеленским агнишнаром соплио верихепс изгадать ватилебас. Ромелиц русетис реалур энергетикул ганиарагебас муахтенс. Эс сусти позиция атква Зеленс. Кидев, рагадац хотилебис мигеба шеутлия дасавлец, Русетис энергетикули твалсазрисит, кани арагебис атвис. Познавар Давид Ахмеби Украинис президент. Радган радикалури гадацхотилеба, ром миегот, рогорц эс иго шемутавазебули Полонетис, Литовис, Латвиис, Эстонетис мхридан. Нафтобис пасис зеда згурис дацесеба 30 долларис парглебши момхтариго. Рогорц инициаторები ეჭვობდნენ, эс гадацхотилеба Русетисвис нафтобис базарში цудомис срулат шезгудва. Винайдан 30 долларат аравин гагидда нафтопс, радган коммерциулат арарис эс момгебиани. Тели русули Недли нафтобис амогеба уцхоури базребидан, ама шеидзлеба гамоэцвиан нафтобис пасебис мкуэтриматеба. Диди убедуреба икнебода им куэхнебиствис, ромлебиц нафтобис момхмареблеби ариан, дацгебули Америки шеэртебули штатебит. Амитом икна мигебули зеда згварис пасис компромиссули варианти. Компромиссули ара русетиствис, арамед нафтобис момхмареблебиствис. Намдвилат ам мизнит икна компромиссули гадацготелеба мигебули. Унда агинишнос, ром ара ту мушаобс санкциеби, арамед зедмедат каргат мушаобс.
Ану нафтобис паси 60 долларից კი აღარ არის. Უკვე სადღაც 50 ან კიდევ უფრო ნაკლებია. Როგორც თქვი, რუსული ნავთობი 42-43 დოლარად იყიდებოდა. Შესაბამისად, ყველაფერი ძალიან კარგად მუშაობს. Ჩვენ უნდა დავაკვირდეთ, როგორ იმოქმედებს ეს რუსეთის ბიუჯეტზე. Ჩვენი ორგანიზაციის ანალიზის თანახმად, თუ ის ქვეყნები, რომლებმაც უკვე განაცხადეს, რომ 2022 წლის 5 დეკემბრიდან სრულიად იტყვიან უარს რუსულ ნავთობზე, ასევე უარს იტყვიან მომავალი წლიდან ნავთოპროდუქტებზეც და მომავალი წელი არც თუ ისე შორს არის, მაშინ რუსეთს ნავთობის მოპოვების ნახევრად 50%-ით შემცირება მოუწევს. Შემცირების შემდეგ მისი აღდგენა თუ ყველაფერი ნორმალიზდება, წარმოების განახლება შეუძლებელი იქნება. დახურავენ ისეთ ჯებს, რომლებიც არაეფექტურია, ხოლო მათი აღდგენა კომერციულად გაცილებით ძვირი დაჯდება და მომგებიანი არ იქნება. Თუ რას ნიშნავს რუსული ნავთობის წარმოების 50%-ით შემცირება, გაითვალისწინეთ, აქ საუბარი არ არის ექსპორტზე, საუბარია მოპოვებაზე. Ეს ნიშნავს რუსეთის ფედერალური ბიუჯეტის შემოსავლების დაახლოებით 30%-ით შემცირებას. Რუსეთის მთავრობის შეფასებით, სანქციების გამო ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი სადღაც 23%-ს დაკარგავს. Ჩვენი დათვლებით კი 30%-ით შემცირდება. Ბევრად არ არის ჩვენი ანალიზი რუსეთის ხელისუფლების მიერ დათვლილ ციფრებთან ნაცნელი. Სადღაც ამ დიაპაზონში იქნება შემცირება. Მათ მიაჩნიათ, რომ შემოსავლის მე-4-ს დაკარგავენ. Ჩვენ კი მიგვაჩნია, რომ შემოსავლის მე-3-ს დაკარგავენ. ეს კი არის კოლოსალური დარტყმა რუსეთის ფინანსებზე, ქვეყნის ფინანსურ მდგომარეობაზე, როგორც ეს იყო გათვლილი დასავლეთში. Რუსეთის უნარზე დააფინანსოს სამხედრო ოპერაციები. Მინდა ასეთი კითხვა დაგისვათ, ეკონომისტების, ანალიტიკოსების ნაწილის შეფასებით, დასავლეთის მხრიდან მიღებული ზომები ხშირ შემთხვევაში დაგვიანებულია. Თქვენი აზრით, ბოლოს მიღებული და ამოქმედებული სანქციები რამდენად დროულად იქნა მიღებული და ხომ არ დააგვიანდა ამ მხრივაც დასავლეთს? Დასავლეთის ინერციულობის გათვალისწინებით, ბიუროკრატიის არსებობის ევროკავშირში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადაში თუ დიდ ბრიტანეთში, გასაგურია, რომ საერთოდ მოხერხდა შეთანხმების მიღწევა. Ნახეთ, 2005 წლიდან რუსეთი ანახებდა, რომ მთავარი ბაზრისთვის ევროპისთვის გაზის მიწოდება პოლიტიკური ინსტრუმენტია. Მიწოდება პოლიტიკური მიზეზებით ფერხდებოდა. შეიძლებოდა მაშინ გამოღვიძება და ამ მიმართულებით რაღაცის კეთება, მაგრამ მაშინ ევროპამ ვერ გააკეთა დასკვნები. Საჭირო გახდა წლები იმის გასაგებად, რომ რუსეთი გაზის ნავთობის თუ ნახშირის მიწოდებას როგორც პოლიტიკურ ინსტრუმენტად მუდმივად იყენებდა. ამიტომ ენერგეტიკული უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად არა რუსეთისთვის, არამედ სხვა ქვეყნებისთვის აუცილებელია მიმწოდებლების დივერსიფიცირება. გაკეთდეს ყველაფერი, რათა ერთ მიმწოდებელზე არ იყოს დამოკიდებული. გადახედეთ, იგივე ევროპას რამდენი წელი დასჭირდა იმის გასარკვევად, რომ გაზპრომი არასანდო პარტნიორია. Საბოლოოდ ამას მაინც მიხვდნენ და საკმაოდ სწრაფად დაიწყეს მოქმედებები. Ასე რომ ფიქრობ, კი, დაგვიანებული იყო, მაგრამ როგორც იტყვიან, მატარებელი მაქსიმალური სიჩქარით უკვე დაძრულია. Паровоз на всех парах летит. Საუბარში აღნიშნეთ, რომ საბოლოოდ მიხვდნენ, რომ გაზპრომი სანდო პარტნიორი არ არის, მაგრამ ამის ფასი ძალიან მაღალი იყო. მხედველობაში მაქვს ის, რომ ამისათვის უკრაინას მაღალი ფასის გადახდა უწევს. არამხოლოდ უკრაინას, არამედ ევროპასაც მოუწია მაღალი ფასის გადახდა. გაზით უზრუნველყოფის მიზნით ევროპას არამხოლოდ გასადენების და დამაკავშირებელი ტერმინალების აშენება მოუწია ევროკავშირის ისწერ სახელმწიფოების საზღვრებთან თხევადი გაზის მისაღებად. Არამედ ასევე საჭირო იყო თხევადი გაზით ისეთი ფაზის შეთავაზება, რომლითაც წყნარი ოკეანის რეგიონიდან აზიური მომხმარებლების გადაბირება იქნებოდა შესაძლებელი. აქ ამ ყველაფრისთვის ევროპას დიდი ფასის გადახდა უწევს, იმისათვის, რომ რუსეთის დამოკიდებულებისგან თავი დააღწიოს. ფასი, რომელსაც უკრაინა ეხდის, აქ საუბარიც კი ზედმეტია. ეს ამაზრზენი ბინძური ომია. Აქ უბრალოდ ზედმეტია რაიმის თქმა და ეს ფაქტი არ საჭირო ვებს არანაირ კომენტარს. Это чудовищная грязная война. Но тут уже никакие комментарии излишни не нужны. Также интересно ваше мнение на Საინტერესოა თქვენი შეფასება, რამდენად პერსპექტიულად მიგაჩნიათ რუსეთისა და პაკისტანის თანამშრომლობა ამ საკითხში. ჩვენ ვნახეთ მოლაპარაკებები ამ ორ ქვეყანას შორის, მაგრამ შედეგი კონკრეტული ჯერ არ ჩანს. Როგორ უყურებთ ამ მიმართულებას? Как вы видите это направление и насколько перспективное?
Да, были предложения. Тиях, русули компании бисмхридан, иго нафтобис Пакистанши мицодебис шетавазеба. Винайдан их русули нафтобисвис базари ар иго. Пакистанши зиритадат нафтобс Парсетис хуредан кидулов. Ис упро ахлос иго Пакистаниствис. Мат саватро уртиертовебит ძალიან каргат акут ацхобили. Рогорц чемтвис цнобелия, Пакистанма моитхова исети фазаклеба, рац индоетиствис гакетебул фазаклебазе упро мети иго. Практикулат Пакистанма барели 40 долларзе одноу мет ханхат მოითხოვა. Აღნიშნულზე თავდაპირველად მოლაპარაკებები იყო ჩაშლილი, მაგრამ შემდგომ რუსულმა კომპანიებმა, როგორც მე ვიცი, არ გამორიცხეს ამ ფაში კონტრაქტების გაფორმება პაკისტანისთვის. Исключено, что такие контракты будут заключаться. Рад шехеба Русетис мхридан сапасухо набиджебс. Агнишнулзе, Кремлши, укве чамо галибднен. Рогурц гамоцема ведемости и уцхеба. Информиребул цхарозе дахнобит. Шемушавебулия президентис брдзанебулебис проекти. Ромелиц ахцерс контрзомебис механизмебс. Кердзот, дадгенилебис проектис михедвит. Агдзалулия навтобис гахедва шемдеги позициебит. Тухел шекрулебаши мититебулия квегана. Ромелиц შეუერთდა ნავთობის ზედა ზღვარს. Თუ შეთანხმებისაც ჩდება პირობა რეფერენტული ფასი, ან დაწესებულია ზედა ზღვარის ტოლფასი ფასი. Საუბარია 60 დოლარი ბარელზე. Документში ასევე არის პუნქტი, რომელიც მთავრობის ნებართვით იძლევა გვერდის ავლის საშუალებას დაწესებულ აკრძალვებზე. Რისი თქმა შეგიძლიათ ამ საპასუხო ნაბიჯებზე? Ну это смешной указ. Сасацило гангаргулеба. Жер ერთი არ მივაწოდოთ ნავთობი მათ, ვინც ფასის ზედა ზღვარი გამოაცხადა. ფასის ზღვარი ხომ იმ ქვეყნებმა გამოაცხადეს, რომლებმაც უკვე თქვეს უარი რუსულ ნავთობზე. Ай, როგორ უნდა დასაჯონ ის ქვეყნები, როცა თავადვე თქვეს უარი რუსულ ნავთობზე? Рас ნიშნავს არ მიაწოდებენ. Მეორე, კონტრაქტში სიტყვა ზღვარი არ უნდა იყოს ჩასმულიო. Იქნება ნავთობის მიწოდების ხელშეკრულება, სადაც ფასი ბარელზე 40 დოლარი იქნება დაფიქსირებული. Ხელშეკრულებაში არ იქნება ნახსენები ზედა ზღვარის ფასი 60 დოლარი. Მერე ამით რა? Მესამე, თუ მთავრობის თანხმობით ნავთობის გაყიდვა შესაძლებელი იქნება ნებისმიერისთვის, ნებისმიერი ფორმით, მაშინ ამის აზრი რა არის? Აბსოლუტურად ალოგიკური და არარაციონალურია. Ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ რაღაც უცნაური გარეგებები დაიწყო. ცალკეულ მყიდველებთან აზიაში, როდესაც რუსული კომპანიები არ ითხოვენ ნაღდი ფულით გადახდას, ანუ ტანკერს მიაქვს რაიმე სახის ვალუტა ჩანთით და შემდეგ გადაუხდიან. Ასეთი ნაბიჯების გადადგმა გამპირობებულია უკვე უკიდურესი სიღარიბით, ან მსოფლიო ბიზნესისგან თვითიზოლაციით. შესაბამისად, დადგენილებას აბსოლუტურად ნებისმიერ შეუძლია ხელი მოაწეროს. Მაგრამ როცა დადგენილება სასაცილო და უაზროა, რატომ უნდა მოახდინოთ მისი კომენტირება? Ам მიმართულებით კიდევ რისი გაკეთება შეუძლია რუსეთს? Რა ბერკეტები გააჩნია მას? ჯერჯერობით ჩვენ ხედავთ, რომ მთავარი სტრატეგია რუსეთის ნავთობისა და გაზის საქმეში თვითმკვლელობაა. მოდით თავად მოვგვლოთ საკუთარი გაზის ბაზარი, მთავარი ნიშა. საწყის ეტაპში ამცირებდნენ და ამცირებდნენ მიწოდებას. შემდეგ ბევრი მიმართულებით გაზის მიწოდების მარშრუტების საერთოდ გააჩერეს. მიაღწიეს იმას, რომ რუსული გაზის მიმღებებმა арбитражу სასამართლოში საჩივარი შეიტანეს გასპრომის ძინააღმდეგ, რომ მან ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები არ შეასრულა, რითაც მილიარდი ევროს ჯარიმები დაუწესდა და გასპრომს. შესაბამისად, ეს ქვეყნები ამ მილიარდებს მიიღებენ, ვინაიდან ნათლად ჩანს ამ საკითხში ის, რომ არანაირი ფორსმაჟორის გამო არ მომხდარა გაზის მიწოდების შეწყვეტა, არამედ უბრალოდ რუსეთის ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური თვალსაზრისით მოხდა გაზის მიწოდების შეწყვეტის გადაწყვეტილება. ამიტომ ასეთი ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკურმა გადაწყვეტილებებმა არ მივაწოდებ გაზს, მიუხედავად იმისა, რომ ფასები გაფრინდება, ბაზრისთვის მძიმე იქნება. ამან ენერგეტიკულ თვითმკვლელობამდე მიიყვანა პროცესი. Ასევე მინდა კითხოთ ნავთობის ექსპორტიორი ქვეყნების ორგანიზაციის OPEC Plus-ის შეხვედრაზე, რომელიც 4 დეკემბერს ვიდეოკონფერენციის ფორმატში გაიმართა. Როგორც ცნობილია, რუსული ნავთობის ფასის ზედა ზღვარის შემოღებაზე საუბარი არც კი ყოფილა ამ კონფერენციის ფარგლებში. პირიქით, ნავთობის მოპოვების გეგმა შეინარჩუნეს ორგანიზაციის წევრმა ქვეყნებმა. Разве მეტყველებს ეს ყველაფერი? Что можете по поводу этого сказать?
Ну, насколько я знаю, что серьезно вот эти вот... Диах, Рогорцвици, пасис зеда зварзе саубари арқопила. Ам конференции спарглебши, исм тавари сагитхеби иго ганхилули. Ромелиц ам гони зиебис монацилебмац инасарицоден. Та ромлебмац венаши шехудрацки сачирот арчатуалес. Та конференция видеоконференции спарглебши царимарта. Ромелиц рамденимец утигрзелдебода. Тавари сагитхеби ки иго асети. Совлиоши нафтобис аранаири дефицити арарсебобс. Уахлоес момовалшиц ки арарсебобс. Дефицит из Сапртхе. Октомберши, турак вот эвзе иго шетахмева нафтобис мобовебис. Эс гегма иго уцфлилат датовебули. Арафери шетфлила амхрив. Амитом русетис нафтобис сопфлио базидан гаслам. Ам организациис гадацодилебши веранайри гавлина верихония. Мирового рынка никакого влияния на решение ОПЕК и ОПЕК плюс не оказал. Чвен схвадасхва шепасебебс висмендит санкциебис амокмедебис шемдег ис ром русетис экономика дасрулдебода чамоишлебода тквен рогор апасебт дхевандел мдгомареобас русетис экономикаше экономики России. Но санкции, они не имеют... Санкции в моменталуре эффекти аракут. Мати шедегеби дрошия гацелили. Нафтобис санкции би ромелиц амокмедда. Момовал целс нафтобис моповебас 40% де гарда ула чеям цилебс. Амас атасобит адамияни сакутар тавзе игрзнобс. Мати нацели умушевари дарчеба. Компаниеби сдахурва ауцилебели гахтеба. Арам холод нафтоб гадама мушавебели кархнеби. Арамет. Кидев рамдениме схва компания дайхуреба. Ромлебиц нафтоб момповебел кар სხვადასხვა საჭირო მასალებს აწვდიდნენ. Რუსეთის ბიუჯეტში სულ უფრო ნაკლები თანხა იქნება, რათა საპენსიო ვალდებულებები, ჯანდაცვა, მეცნიერება დააფინანსოს. ანუ ეს სანქციები დროში გაწერილია. ის, რომ სანქციები ამოქმედებულია სერიოზული დანადგარების, მაღალი კლასის ტექნოლოგიების იმპორტზე, ეს იმას ნიშნავს, რომ რუსეთის ეკონომიკა არქაიზაციის გზით მიდის. ის იქნება პრიმიტიული და ჩამორჩება განვითარებას რამდენიმე წლით და ვფიქრობ, რომ ამის აღდგენა 10 წლეულების ალბაშიცკი ვერ მოხერხდება. Ანუ ეს ისეთი ეკონომიკური ჭაობი იქნება იდეოლოგიური თვალსაზრისით. Ეს იქნება ციხე, სადაც პუბლიკაციის გამო შეიძლება ადამიანები ციხეში ჩასვან. მეორე მხრივ კი საყოველთაო სიღარიბე, რომელიც რუსეთის მთელს უზარმაზარ ტერიტორიაზე გავრცელდება. ამ მხრივ სანქციები მუშაობენ და ამ მიმართულებით კიდევ დიდხანს იმუშავებენ. Санкции вот в этом плане работают и работать они будут еще очень и очень долго. Ერთ-ერთი პრობლემურ სანქციად რუსეთისთვის ეკონომისტების შეფასებით მაღალი ტექნოლოგიების იმპორტზე ემბარგოა. ამ მხრივ მინდა კითხოთ, ჩინეთს შეუძლია თუ არა დასავლური ტექნოლოგიები ჩაანაცვლოს? В этом направлении сможет ли Китай заменить западные технологии? Ратом газ сам мимартулебит чинети арактивурус. Ки рагат чинури данадгареби русетши шедис. Маграм зогджер чинелеби уарсац хадабинда еунебиян русетс. Промицит дасавлетан чуэн упро серьезули танамшраблоба гокс. Шесабамисат мат арсурт санкциебис дарвела. Ай нахет мсхули компаниебисвис проект Арктика СПГ Ори. Кансахурциелеблад. Ромелиц тхеват бунебрив газ сацармоебс. Эс компания саэртешорисо консорциумия. Ик чинури и японури да пра ангули კომპანიები მონაწილეობენ. Საუბარია კომპანია Novatec-ზე. Ამ პროექტის განსახორციელებლად საჭიროა, რომ ჩინელებმა რთული მოდულები მიაწოდონ, რითაც შემდეგ ტექნოლოგიური ხაზის ქარხანა იქნება. ჩინური კომპანიები, რომელიც დასავლური ტექნოლოგიებით აკეთებდნენ ამ მოდულებს, უარი განაცხადეს რუსეთისთვის მიწოდებაზე. შესაბამისად, გაუგებარია, როგორ აშენებენ ამ ქარხანას, რომელიც როგორც აცხადებენ 2023 წლის დეკემბრისთვის გეგმავს პირველი ხაზის ამუშავებას. Первый ხას, როგორც გითხარით, ის მოდულები აკლია, რომლის მიწოდებაზეც ჩინელებმა უარი განაცხადეს. ეს მაგალითი, ვფიქრობ, ნათელი მაგალითია იმისა, თუ რა პოზიცია აქვს ჩინეთს. ჩინელები ზოგჯერ რუსეთს უარს ეუნებიან. То есть китайцы иногда отказываются поставлять там нужные технологии и оборудование. Господин Михаил, вот недавно общаясь с российским экономистом, Рамденიმე დღის წინ რუს ეკონომისტთან ნატალია ზუბარევიჩთან ინტერვიუ მქონდა, რომელმაც აღნიშნა, რომ რუსეთის საზოგადოება ჯერჯერობით არ გძნობს ამ სანქციებს. Როგორც ხედავთ, რუსეთი ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების ბალიშებს იყენებს, რითაც ჯერჯერობით ეკონომიკის მთავარი პარამეტრები ნარჩუნდება. თქვენ აღნიშნეთ, რომ საზოგადოება გაზაფხულზე უკვე იგრძნობს რეალურად ამ სანქციების შედეგებს. გვითხარით, რა მიმართულებით
მიხედვით გამოიკვეთება ეს შედეგები. Скажите, пожалуйста, по каким направлениям все-таки будут видны эти результаты? Я думаю, совершенно права Наталья Васильевна, когда она делает такие. Калватони Наталья Сцория, როდესაც ასეთ დასკვნებს აკეთებს, მაგრამ ჩვენ პირველ შედეგებს მაშინ ნახავთ, როდესაც პირველი ნავთობის საბადოების დახურვა მოხდება. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ გაზის მოპოვება დაახლოებით 11% არის შემცირებული. ნავთობის მოპოვება კი მცირდება დაახლოებით 7-8%. თუმცა ხელისუფლება გვეუბნება, რომ პირიქით 2.5% გაიზარდა. ჩვენ ვნახავთ უმუშევრობისა და სიღარიბის ბისტავებს. როგორც კომპეტენტური ეკონომისტები აღნიშნავენ, სამოქალაქო საზოგადოება ჯერ კიდევ ვერ ჩამოყალიბდა. შრომის უნარიანი მოსახლეობის 70% ან სახელმწიფოზე მუშაობს, ან იმ კომპანიებში, რომლებიც სახელმწიფოს უწევს სერვისს. საერთო განწყობა ასეთია: ამ ადამიანებს არ ესმით ის, რომ ხელისუფლება უნდა იყოს დაქირავებული გადასახადების გადამხდელების მიერ და არა პირიქით. ამის გაგება რუსეთში არ არის. ვშიშობ, რომ ფსიქოლოგიურად კიდევ დიდ ხანს არ იქნება ამის გაცნობიერება. სწორედ ეს სამოქალაქო საზოგადოების არარსებობა განაპირობებს ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების ბალიშების წარმატებით გამოყენებას. ამასთან რუსეთში არსებული ტერორის გათვალისწინებით არ არის მოსალოდნელი რუსეთში საზოგადოებრივი პროტესტი. დიახ, მე ვეთანხმები ქალბატონ ნატალია ზუბარევიჩს. Но вот скажите, я ძალიან ხშირად ვსვამ ამ კითხვას. იგივე ნატალია ზუბარევიჩსაც დავუსვი, რომელმაც ასევე აღნიშნა, რომ საზოგადოება არ გამოვა ქუჩაში და არ გააპროტესტებს, ვინაიდან შიში დიდია საზოგადოებაში. ამ საზოგადოების მომავალს თქვენ როგორ ხედავთ? Вы видите будущее? Какое у этого общества будущее? Ну я не исключаю, что так оно всё и будет продолжаться. Мне არ გამოვრიცხავ, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება. ეს იქნება ჭაობი, საზოგადოების თვალსაზრისით, აქ არანაირი საზოგადოება არ იქნება. იქნება ტელევიზია, რომელიც სულ სწყვის, იქნება ხელისუფლება, რომელიც ასევე სწყვის და გააგრძელებს მოტყუებას. შესაბამისად, იქნება მაყურებელი, როგორც საბჭოთა პერიოდში იყო. დაიჯერებს იმას, რასაც ეტყვიან, როგორც მაშინ გაზეთი პრავდის შეროდათ. თავის წრეში იქნებიან, მაქვს იპოთეკა, გარკვეული შემოსავალიც. ასე იქნება პუბლიკა, დემოკრატიისა და სიტყვის თავისუფლების გარეშე. როგორც გითხარით, ჭაობი. აი მაგალითად, ჩრდილოეთ კორეაში საპროტესტო გამოსვლებს ვერ ხედავთ. მიუხედავად იმისა, რომ შიმშილი და სიღარიბეა. შესაბამისად, გაყინული დამპალი საზოგადოება, რომელიც ტყუილზე არის აგებული, კიდევ დიდხანს იქნება. Общество гнилого абсолютно, основанного на вранье, оно может ещё очень долго продолжаться. Да, ეს ავტომატურად იმას ნიშნავს, რომ პუტინის რეჟიმი კიდევ დიდხანს იქნება ხელისუფლებაში. Ну, пока я не вижу сил. Ჯერჯერობით მე ვერ ვხედავ რუსეთში ოპოზიციურ ძალებს, რომლებსაც შეუძლია გაერთიანება ქვეყნის მასშტაბით და ალტერნატივა შექმნას. Ара, არ არიან. ისინი განადგურებულნი არიან. Როგორ შეიძლება მიმდინარე ომი დასრულდეს? მე მესმის, რომ თქვენ სამხედრო ანალიტიკოსი არ ხართ, მაგრამ მაინც. Я понимаю, что вы не военный эксперт, но всё-таки Я вижу разные сценарии, которые предлагают. Мы სხვადასხვა სცენარს ხედავ, რომელსაც კომპეტენტური ადამიანები გვთავაზობენ. მე ვეცნობი ამ ანალიზებს, თავადაც გარკვეული დასკვნების გაკეთებას ვცდილობ. აქ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხელშემშლელი წინააღმდეგობა. მე პროფესია მაქვს ასეთი. მე კონსულტანტი ვარ. ინვესტორებს ვუწევ კონსულტაციას. მათ, ვინც ეკონომიკაში მიმდინარე პროცესებს აგვერდება, როდესაც გვეკითხებიან რა იქნება შემდეგ, ანალიტიკოსი ასე აკეთებს. იღებს მიმდინარე მონაცემებს, ანალიზებს ყველა ხარეს ჩართულობას და ამის შემდეგ იდება ანალიზი. თუმცა რუსეთში პუტინის გადაწყვეტილებები არის სიგიჟე. მის გადაწყვეტილებებში არის სრული სიგიჟე, არც ლოგიკას ექვემდებარება. წარმოგიდგენიათ, მიიღო ისეთი გადაწყვეტილება, არათუ უკრაინის, ბელარუსის, არამედ საკუთარი ეკონომიკა გაანადგურო. გაანადგურო ნავთობისა და გაზის სექტორი. ვინ იფიქრებდა, რომ თუ ადამიანო საკუთარ ქვეყანაზე ეკონომიკაზე მზრუნველია, მსგავს იდიოტურ გადაწყვეტილებას მიიღებდა. ომთან დაკავშირებული ყველა გადაწყვეტილება იყო სრული სიგიჟე. სიგიჟის წინასწარმეტყველობა მე არ შემიძლია. შეიძლება რაღაც სცენარები დაიწეროს. აი მაგალითად, მალე თუ დამთავრდება ომი, რამდენიმე თვეში საოკუპაციო საჯარისო ნაწილების უკრაინის ტერიტორიიდან გაიყვანენ და უკრაინის ტერიტორიას გაათავისუფლებენ. ეს ორი მთავარი წინაპირობაა. შემდეგ იქნება ვაჭრობა ორ საკითხზე. პირველი, რეპარაციის მოცულობა, როგორ უნდა მოხდეს მიყენებული ზარალის უკრაინისთვის ანაზღაურება. მეორე, სამხედრო დამნაშავეების გასამართლება. აუცილებელი იქნება მათი პასუხისგებაში
ხელში მიცემა პუტინიდან დაწყებული, რომელმაც ეს ყველაფერი დაიწყო. იქნება კიდევ გარკვეული ვაჭრობა, მაგრამ რეჟიმის დასრულებას ამის გამო მე არ ველოდები, რადგან ხალხს აუხსნიან, რომ ეს ყველაფერი ნატოსთან შეჯახების გამო მოხდა. ჩვენ გავძლიერდებით და ისევ გარემ ტრებს გავუწევთ წინააღმდეგობას. ასევე შეიძლება ომი დიდხანს, ძალიან დიდხანს გაჭიანურდეს. აი მაშინ, როდესაც რუსეთში სერიოზულად დამძიმდება ადამიანების მდგომარეობა, აი მაშინ შეიძლება რეგიონებში ადამიანების პროტესტი ვნახოთ. აი ამან შეიძლება სერიოზული გავლენა მოახდინოს იმაზე, თუ როგორი რეჟიმი იქნება ხელისუფლებაში. И вот тогда это может сильно повлиять на то, какой будет режим в России. გაჭიანურებული ომი არა მხოლოდ რუსეთისთვის, არამედ თავად უკრაინისთვის და ასევე დასავლეთისთვისაც რთული იქნება. Ну, разумеется, потому что რა თქმა უნდა, უკრაინასაც და დასავლეთსაც მოუწევთ კოლოსალური ხარჯების გაღება. იმის გათვალისწინებით, როდესაც ენერგოსისტემა ნადგურდება, ადამიანები იყუბებიან და ქალაქები ნადგურდება, არა მხოლოდ წინააღმდეგობა უნდა გაეწიოს, არამედ საკუთარი ქვეყნიდან უნდა გაყარონ ოკუპანტები. დიახ, გიგანტური ფასით ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც ხედავ, ამ ფასის გადასახდელად, როგორც უკრაინაში, ასევე დასავლეთშიც მზად არიან. უკან დასახევი გზა უკრაინისთვის არ არსებობს. В общем-то, решили заплатить и на Украине, и на Западе. Поворота назад для Украины нет, это гибель. Да, и мой последний. Полу санкциები, რომელიც როგორც საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ, ნაწილი 5 დეკემბერს ამოქმედდა, მეორე ნაწილი შემდეგ წელს ამოქმედდება. აქედან გამომდინარე მინდა დაგისვათ კითხვა, რამდენ ხანს შეიძლება ეს სანქციები დასავლეთმა შეინარჩუნოს? გაახანგრძლივოს. ფიქრობ, რომ კიდევ დიდხანს შეუძლია. უპირველესად, როგორც ვხედავთ, მსოფლიოს რუსეთის ნავთობის გარეშე შეუძლია იყოს. სადღაც 50% შეიძლება გაქრეს. რუსეთი გააგრძელებს ჩინეთში და თურქეთში ექსპორტს. გარკვეული მოცულობით ინდოეთშიც გააგრძელებს ექსპორტს. შეიძლება კიდევ სადმე რამე მოახერხოს, მაგრამ დაახლოებით რუსული ნავთობის ნახევარი დაიკარგება, რასაც მსოფლიო არც კი შეამჩნევს. შედარებით რთული იქნება ნავთობპროდუქტების გაქრობა. სოფლიო ბაზარზე შემდეგი მდგომარეობა შეიქმნება. დიზელის საწვავის პრობლემა. შესაბამისად, რუსული დიზელის საწვავის გარეშე რთული იქნება. სხვა ევროპა, რომელიც მთავარი ბაზარი იყო რუსული გაზის გარეშე არის და შემდეგშიც იქნება. ამიტომ რუსეთს მოუწევს საკუთარ წვენში მოიხარშოს. მას მომავალში უბრალოდ არავინ შეამჩნევს. Огромное спасибо, что нашли время. Ძალიან დიდი მადლობა თქვენი პასუხებისთვის. Вам спасибо, вопрос хороший был.